ჯონ როუ, ოქროს სახლი. თავი პირველი, ოქროს სახლი. ეს იყო არაჩვეულებრივი დასახლება. ათასობით კარავი გადაჭიმული იყო ირგვლივ. ცენტრში კი იდგა ოქროს კარავი. შავი და რუხი კარვები, რომლებიც არც სილამაზით გამოირჩეოდნენ და არც მომხიბლაობით, უდაბნოში მოხეტიალე ხალხისათვის ნავსაყუდელს წარმოადგენდნენ. ეს არ იყო რომელიმე პატარა ტომი, არამედ 12 შტოსაგან შემდგარი ერთი ერი, ისრაელიანთა ერი, რომელიც რამდენიმე მილიონ ადამიანს მოითვლიდა. როდესაც უამრავი მამაკაცი, დედაკაცი, ბავშვი და პირუტყვი მოძრაობაში მოდიოდა, ეს დასახლება იღებდა გიგანტურ სახეს. ამ გაერთიანებაში იყო წესრიგი. კარვები განლაგებული იყო კვადრატებად. 3 ტომს ეკავა აღმოსავლეთი მხარე, 3-ს დასავლეთი, 3-ს სამხრეთი და კიდევ 3-ს ჩრდილოეთი მხარე. ცენტრში კი აღმართული იყო ფარდით გადაფარებული ოქროს სავანე, უფლის სახლი. დაბიო შავი კარვები და ღმერთის დიდებული სავანე დიდად არ ჰარმონირებდნენ ერთმანეთთან. ასევე არც ხალხს ჰქონდა შეთანხმებული ურთიერთობა ღმერთთან. ყოველ კარავში, ყოველ ოჯახში გაისმოდა წუხილის და კვნესის, კამათის და სამდურავის ხმა. რა სურათს დავინახავდით, რომ შეგვეხედა კარვებში და მოგვესმინა თუ რაზე საუბრობდნენ იქ ცხოვრებნი, რა ხდებოდა თითოეული მათგანის სულში. ჩვენ დავინახავდით და მოვისმენდით იმას, რაც დღესდღეისობითაც ბინადრობს ადამიანთა გულებში: ეგოიზმი, სიამაყე, უზნეო ფიქრები, ბოროტის რახვები და თვით სიძულვილიც კი. სასუფეველი მიწაზე. მაშ რატომ არის, რომ ადამიანთა შორის დგას ოქროს სახლი, უფლის სავანე? რა კავშირი აქვს ღმერთს ამ ხალხთან, ან და რაში ესაჭიროება ღმერთს ისინი? რატომ არ მიატოვებს და უგულებელყოფს მათ? რატომ ჩამოდის ზეციერი სასუფევლიდან და მიწაზე აღმართავს თავის ოქროს კარავს? ღმერთს სურს, რომ იყოს ადამიანთა შორის. ის ისწრაფვის, რომ იყოს ადამიანებთან ძალიან ახლოს. ასე ხდებოდა არა მარტო წარსულში ისრაელიანი ხალხის მიმართ. ახლაც ჩვენს დროში ღმერთს სურს ადამიანთა შორის ყოფნა. ასე იქნება მაშინაც, როცა ღმერთი შეჰქმნის ახალ ცას და ახალ დედამიწას, რადგან დაწერილია: აჰა, სავანე ღვთისა კაცთა შორის და ის დამკვიდრდება მათ შორის. ისინი იქნებიან მისი ერი და თვით ღმერთი იქნება მათთან. გამოცხადების წიგნის 21 თავის 3 მუხლი. ღმერთი გიღებთ თქვენ, ღმერთს უყვარხართ თქვენ, ღმერთი სიყვარულია. საოცარი სახლი. ოქროს სახლი, სავანე უფლისა, მიგვანიშნებს ღვთის ძეზე, ღმერთზე და ცათა სასუფეველზე. სავანის ან კარვის აღწერა არ ნიშნავს მხოლოდ ჩამოთვალოთ ის საგნები, რომლისგანაც შედგება ეს საწმინდარი, არამედ უნდა ჩავწვდეთ იმ აზრს, რაც არის ჩაქსოვილი მათში. რა დატვირთვა ექნებოდა ბიბლიის მთავრ თავებს, მათში მხოლოდ უბრალოდ ჩამონათვალი რომ ყოფილიყო ზომების, წონისა და მასალების შესახებ. სავანე თავისი მთელი სტრუქტურით ასახავს უფლის ჩანაფიქრს. იგი მეტყველებს ზეციური სასუფევლის სილამაზეზე, ოქროს ქალაქზე, ახალ იერუსალიმზე. ებრაელთა წერილში მე-9 თავის მუხლები 23 და 24 ჩვენ ხვდებით იმის მოწმობას, რომ სავანეში ყველა საგანი ცათა სასუფევლის საგანთა ანარეკლია. ვინ არის ცენტრი ზეციური სასუფევლისა? შეუდარებელი ძე ღვთისა, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომელიც თავის თავში ასახავს სამყაროს მთელ სისრულეს და სილამაზეს. იგია ღმერთის აზრთა ცენტრში სამარადისოდ და უკუნისამდე. მასზე გვესაუბრება წმინდა წერილი. სავანე, რომელიც უდაბნოშია წამომართული, მეტყველებს იესოზე, როგორც ყოველი ნივთი ერთად აღებული, ასევე ცალკე განხილული თითოეული მათგანი. ბიბლია არის ღმერთის სიტყვა. თვით ღმერთის შთაგონებით დაწერეს ადამიანებმა წმიდა წერილი და ამ გზით გადმოგვეცა იგი ჩვენ. გამოსვლაში, რომელიც ბიბლიის რიგით მეორე წიგნია, ჩვენ ხვდებით სავანის აღწერილობას. ჩვენს წინაშე საგნების მშრალი ჩამონათვალი როდია, არამედ გაცოცხლებული სურათი, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩავწვდეთ შემოქმედის ჩანაფიქრს. ყოველგვარი წვრილმანი სავსეა ღრმა აზრით და ყოველი ნივთი ატარებს მნიშვნელოვან ინფორმაციას.
ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გავიგოთ მათი მნიშვნელობა ღმერთის სიტყვის საშუალებით, რადგანაც თვითონ წმიდა წერილი განმარტავს მათ. დავალება. ეს სავანე შენდებოდა არა ადამიანის სურვილით ან მის მიერ ჩაფიქრებული გეგმის მიხედვით, არამედ ის შენდებოდა მხოლოდ იმიტომ, რომ ღმერთმა ინება ასე. და გამიკეთე მე საწმიდარი და დავივანებ მათ შორის. გამოსვლის წიგნის 25 თავის მერვე მუხლი. თვითონ ღმერთმა აჩვენა მოსეს სავანის გეგმა. ეს მოხდა იმ 40 დღეში, როცა მოსე სინაის მთაზე იმყოფებოდა. ამაზე გამოსვლის წიგნის 24 თავის მე-18 მუხლში ვკითხულობთ. სანამ სავანე შენდებოდა, ბევრჯერ იყო თქმული, რომ იგი ზუსტად ისეთი უნდა ყოფილიყო, როგორიც ღმერთმა აჩვენა მოსეს. საუბარი ეხებოდა ისეთ მშენებლობას, რომელსაც ადამიანი თვითონ ვერასოდეს მოიაზრებდა. ბისონის ფარდებით შემოღობილ ეზოში ჩვენ ვხედავთ სამსხვერპლოს, რომელზედაც იწვოდა შესაწირავი მსხვერპლი, საბანელს და ოქროს კარავს. აქ დავანებული იყო ღმერთი. სავანის ირგვლივ მცხოვრები ხალხი ცოდვილი იყო, როგორც ჩვენ ვართ ეხლა, მაგრამ ღმერთი სიყვარულია და მან ისურვა ადამიანებს შორის დავანება. სავანეს მხოლოდ ერთი შესასვლელი კარი ჰქონდა, რომელიც მოთავსებული იყო სავანის აღმოსავლეთით ცენტრალურ ადგილას. იქ მისასვლელად, სადაც ღმერთი იყო დავანებული, უნდა გაგევლოს სამსხვერპლო, საბანელი და ფარდა. დღესაც არის გზა, რომელსაც ღმერთთან მივყავართ. ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ თქვა, მე ვარ გზა. იოანეს სახარება მე-14 თავის მე-6 მუხლი.